ხო. ავტორია ეკატერინე ქუთათელაძე. კი ბატონო, ახლოს მიკროფონი თუ შეიძლება და გისმენთ მოკლედ გულის ყურით. აბა, გთხოვ. სიყვარულის ქვაკუთხედი ხმელეთივით ვრცელია. ქალი ვაჟი ქორწინდება, დაგელოცოთ კერია. მერე რარი გუხდებია, ვიტყვით ფერსა ფერია. ერთი ლხინი, ერთი დარდი, შენი არა ჩვენია. ტკბილ გრძნობების ლაბირინთში შვილოსნობის ჯერია. ვაჟი კაცი მოევლინა, მადელში უფლის ხელია. მერე ღამე ნათენები, ზრუნვა მრავალფერია. კარგი დედის პირი უჩანს, მამის გულის მშვენია. მერე ქალი იბადება, კოკორ ბაღგე მფენია. ემატება ძალა დღეებს, იჩაგრება მტერია. მერე ისევ შვილზე ფიქრი, ორი განა ბევრია. ისევ ბიჭი დაიბადა, ბაბუმ გახსნა ქვევრია. მერე ბევრი სადღე გრძელო, ძირს ეშმაკის ბჭენია. სამი შვილი ერის ლხენა, სიკეთის საყრდენია. ძალა ერთობაშიაო, სულის ძარღვზე წერია. ასე ერთად, ასე მტკიცედ, დღეს მიჰყვება დღენია. გაზაფხული, ზაფხული და შემოდგომა ჩვენია. და ზამთარიც გვეგებება, ციმციმა და ჭრელია. შემოგვძახებს გრძნეულ სიტყვებს, ხვალ ახალი წელია. საქართველო დაგელოცოს, ქართველობის გენია. გამრავლდით და აგუგუნეთ, მრავალჟამიერია.